Саваошо багабаги сапонелас гапрул самқароши самокзаурод гепатижебат. Ошабатидан ферад отахши ткенс баушебс мати сақварелис гаприз гмиребитавс киде вертхал шиахсенебен да гансакутребул гаремошо укмниан. Саваошо багис креатиули сахалцодебидан гамомдинаре сапонела ткенс патаребс бер ламаздам хиарул дресапонинебс. Рац мат қовлдғеур баушур цхоребас упру мравалпераванс гахтис. Ухтес алобит ჩვენს ქალაქში გაიხსნა კიდევ ერთი ახალი საბავშვო ბაღი საპოვნელა. ჩვენს ბაღში პატარებს დახვდებათ თბილი და კომფორტული გარემო. განსაკუთრებული ინტერიერი და სათამაშო მოედანი ალბათ მიიპყრობს პატარების ყურადღებას. სკოლამდელ საღმრძდელო დაწესებულებაში ახსაზრდელებს სწავლების მრავალფეროვანი პროგრამა ელოდებათ. Патаребс ინგლისურსა და რუსულ ენებს მაღალ კვალიფიცირებული პედაგოგები შეასწავლიან. Титеули ახსაზრდელი შეისწავლის სკოლისათვის საჭირო უნარჩვებს, რაც მათ დამოუკიდებელ აზროვნებას შეუწყობს ხელს. Და რაც ყველაზე მთავარია, საპოვნელაში თქვენს პატარებს ურთიერთობა სასულიერო პირებთან ეკნებათ. Სასწავლო სტანდარტით გათვალისწინებული სწავლება, რომელიც გულისხმობს ახალის მეცადინეობებს ქართულ ენაში, მათემატიკაში, ბუნებასა და მუსიკაში, განუვითარებს ბავშვებს იმ საჭირო უნარჩვებს, რომელიც აუცილებლად გამოადგება სკოლაში. Ასევე ჩაეყლება საფუძველი რუსული ენისა და ინგლისური ენის სწავლებას. Გარდა ამისა, ვთავაზობთ თვეში ერთხელ მოძღვართან საუბარს და ასევე განსაკუთრებული კვების რეჟიმი და გამაჯანსაღებელი ვარჯიშები, მე ვფიქრობ, აავსებს ბავშვებს ენერგიითა და ხალისით. Თუ გსურთ თქვენს პატარებს ბავშვობაზე იმად უქციოთ, მიაკითხეთ საბავშვო ბაგაბაღ საპონელას მისამართზე ჩიჩუას ქუჩა ნომერი 29. საბუთები მიიღება 3 ივნისიდან.